ალბათ გქონიათ შემთხვევა, როდესაც სურათის გადასაღებად საგანგებოდ მოემზადეთ. შეარჩიეთ სასურველი ლოკაცია, გადაიღეთ სურათი და შედეგით თარხართ კმაყოფილი. მას აკლია დეტალიზაცია, სიკაშკაშე, სიმკვეთრე, ფერები და ასე შემდეგ. ამ პრობლემის აღმოფხვის ძალიან ბევრი აპლიკაცია არსებობს. დღეს ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ მათგანზე გვექნება საუბარი. მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ვისაუბრებთ თუ როგორ შევძინოთ ჩვენ სტანდარტულ სურათს მეტი სიხალისი ან გავაქროთ არასასურველი ობიექტები აპლიკაცია Snapseed-ის მეშვეობით. მანამდე კი მივესალმოთ ჩვენი არხის ორ ახალ გამომწერს, მათე ჯიჭონაიასა და გიორგი თოდუას. მადლობა მეგობრებო არხის გამოწერისათვის. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. აპლიკაცია ხელმისაწვდომია როგორც Android-ის, ასევე iOS-ის მომხმარებლებისათვის. მარკეტიდან უნდა გადმოვწეროთ აპლიკაცია Snapseed, რომლის ბუმულს აღწერაშიც მივუთითებ. გავხსნათ ის და ავირჩიოთ სასურველი სურათი, ან გალერიიდან გავაზიაროთ ის Snapseed-ის აპლიკაციაში. აქ შევხვდებით უამრავ პარამეტრს, რომლებზეც დღეს გვექნება საუბარი. საწყის ეტაპზე ლუქს განყოფილებაში გვაქვს სხვადასხვა ფილტრი, რომელიც ჩვენ სურათს ახალ სიცოცხლეს შეძლებს. თუ წინასწარ გამზადებული ფილტრები არ მოგწონს, უნდა გადავიდეთ თულს განყოფილებაში. მოდით შევიდეთ პირველ პარამეტრში. თითის ზემოთ გასმით გამოჩნდება სხვადასხვა ფუნქცია. მათი ინტენსივობის კონტროლი კი თითის მარჯვნივ ან მარცხნივ გასმითაა შესაძლებელი. აქ შეგვიძლია ვაკონტროლოთ განათება, კონტრასტი, ფერების სიმკვეთრე, ეგრეთ წოდებული ჰაილაითები, ჩრდილები, თბილი და ცივი ფერები. თუ ცვლილებით კმაყოფილი ხართ, შეგიძლიათ დააჭიროთ მარჯვენა ქვედა კუთხეში განთავსებულ შესაბამის ღილაკს. ცვლილების ნახვა კი სურათზე თითის დაჭერით შეგიძლიათ. დეტალების განყოფილებიდან კი სურათის დეტალიზაციის გაზრდა ან შემცირება შეგიძლიათ. შემდეგი პარამეტრით სურათის განათების კუთხე შეგიძლიათ აკონტროლოთ. აქვეა წინასწარ გამზადებული ფილტრებიც. შემდეგი პარამეტრია თეთრის ბალანსის კონტროლი. დააკვირდით რამხელა სხვაობას გვაძლევს მისი შეცვლა. აქვე შეგვიძლია სურათის მოჭრა, ასევე ამოტრიალება ან სულაც სურათის პერსპექტივის შეცვლა, რათა სხვადასხვა კუთხით აღვიქვათ ის. Expand განყოფილებაში შეგვიძლია სურათის კიდეებს დაუმატოთ გარკვეული დეტალები და გავზარდოთ სურათის არეალი. აღნიშნული პარამეტრი საკმაოდ კარგად მუშაობს იმ შემთხვევაში, თუ ბევრი დეტალი არ არის დასამატებელი, ანუ გასადიდებელი. დააკვირდით როგორ დაემატა მთას და ცას დეტალები. შემდეგი პარამეტრით შეგვიძლია კონკრეტულ ადგილზე მოვახდინოთ ცვლილებები. ამისათვის უნდა დავაჭიროთ პლუს ღილაკს, შემდეგ ნებისმიერ ადგილს, სადაც გვინდა რაიმის შესვლა და მასზე გამოჩენილ ღილაკზე შევცვალოთ სასურველი პარამეტრი. გავზარდოთ განათება, კონტრასტი, ფერების სიმკვეთრე და ასე შემდეგ. Brush პარამეტრით შეგვიძლია კონკრეტულ დეტალებზე თითის გასმით მოვახდინოთ გავლენა, მოუმატოთ ტემპერატურა, ექსპოზიცია, ფერების სიმკვეთრე და ასე შემდეგ. შემდეგი განყოფილება ძალიან ბევრს გამოგადგებათ. ალბათ გქონიათ სურვილი ან საჭიროება, რომ სურათიდან არასასურველი ობიექტი გაგექროთ. აღნიშნული ფუნქციით ეს ყველაფერი მარტივია. უბრალოდ დააჭირეთ მას თითი და ის გაქრება. სასურველია თუ გასაგრობი ობიექტი არ იქნება კომპლექსური და დიდი, რათა გაქრობის შემდეგ არ დარჩეს კვალი. შემდეგ კი გვაქვს სხვადასხვა წინასწარ გამზადებული ფილტრები. პორტრეტის განყოფილებაში ჩვენი სახე დამუშავდება. შეგვიძლია მოვამატოთ მისი განათება და ეგრეთ წოდებული მაკიაჟის ეფექტი. სურათს კი უფრო პროფესიონალური ვიზუალი ექნება. შემდეგი ფუნქციით კი შეგვიძლია თავის მიმართულების შეცვლა, თუმცა ეს საკმაოდ საფრთხილოა და ყოველთვის კარგ შედეგს არ გვაძლევს. აქვე შეგვიძლია ეგრეთ წოდებული ბლარის ეფექტის დადება. შესაძლებელია ბუნდოვანი ეფექტის სიმკვეთრის მომატება, მისი გადასვლის რეგულირება და სურათის კიდეებში ჩრდილის კონტროლი. შემდეგი ფუნქციით კი შეგვიძლია შევცვალოთ სურათის შიდა და გარე ნაწილის განათებები. აქვე შეგვიძლია სურათს დავაწეროთ სხვადასხვა დიზაინის ტექსტები და გავუკეთოთ მას ჩარჩო. და ბოლოს, ორმაგი ექსპოზიციის ფუნქციით ძალიან საინტერესო შედეგის მიღება შეგვიძლია. ერთ სურათზე შესაძლებელია მეორის დამატება და თითოეულიდან სასურველი დეტალის გამოყენება. აღნიშნული ფუნქციონალი ნამდვილად კრეატიულ აზროვნებას მოითხოვს. შედეგი კი შესაძლოა ძალიან გასაოცარი იყოს. საბოლოოდ თქვენ ხედავთ რეზულტატს. მუქი უსიცოცხლო სურათისგან მივიღეთ ნათელი, ფერებით სავსე, მკვეთრი და ხარისხიანი სურათი. ვფიქრობ, Snapseed ერთ-ერთი ყველაზე ფუნქციური და მარტივად გამოსაყენებელი აპლიკაციაა. თქვენ რას ფიქრობთ, მეგობრებო? იყენებთ თუ არა მსგავს აპლიკაციებს თქვენი სურათების დასამუშავებლად? გაგვიზიარეთ თქვენი აზრი კომენტარებში. გთხოვთ მოიწონოთ ვიდეო და გამოიწეროთ YouTube არხი. მე კი ამით გემშვიდობებით. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის.